დაუბრუნდეთ გიორგიმ თაჭმინდელის თხზულების ძირითად მიზანს და დაახლოებით ესე უფრო კონკრეტულადაც ჩამოვაყალიბოთ. მასში ასე პირველი ეს არის აღწეროს და შეისწავლოს ის ლიტერატურული მთარგმნელობითი საქმიანობა, რაც ათონის ერთა მონასტერში წარმოებდა. მეორე ძირითადი მიზანი არის ყველასათვის, რა თქმა უნდა, პირველში მოდავე მხარე და ბერძნული მხარე ეგულისხმება, ჩვენ კიდევ ერთხელ შევეხებით ამ საკითხს. ყველასათვის ცხადი გახადოს ათონელ მამათა მოღვაწეობა და მისი მნიშვნელობა და პირველში ცხადი გახადოს არამხოლოდ ბერძენთათვის, არამედ ქართველთათვისაც, იმიტომ რომ ათონელი მამები წარმოადგენდნენ ქართული ეკლესიის წმინდა მამებსა და აგრეთვე ქართული კულტურის შესანიშნავ მოღვაწეებს, ხო, სახელოვან მოღვაწეებს. და შემდეგში ეს არის კიდევ გამიმეორებთ ამ მიზეს, ივერთა მონასტრის დამაარსებელთა საქმიანობის წარმოჩენით დაადასტუროს ამ მონასტრის თავიდანვე ქართული ხასიათი და დასაბუთებულად უკუაგდოს მოდავეთა არგუმენტი. მე გითხარით უკვე, რომ იყო ესეთი დავა და ბერძნებს ჰქონდათ რამდენიმე აბსოლუტურად ხელოვნურად შექმნილი არგუმენტი, მაგრამ მათი ეს არგუმენტები კი არისო იმდენად სახიფათო. ამის გაბათილება გიორგი მთაწმინდელმა ძალიან იოლად შეძლო, როცა წარმოაჩინა იოანე და ეფთიმე ათონელთა ცხოვრება და მათი საქმიანობის ყველა დეტალი გააშუქა. არამედ უფრო მეტ საშიშროებას ბადებდა ის, რომ ბერძენი სამღვდელოების ნაწილის ამ თავდასხმებს ქართულ სამღვდელოებაზე ზურგს უმაგრებდა დიდი პოლიტიკური ძალა ბიზანტიის იმპერიის სახით. ყოველ შემთხვევაში ამ იმპერიის მართველთა შორის მხარდაჭერას აუცილებლად პოვებდა ჩუმს ფარულს, მაგრამ მაინც თუნდაც ასეთი სურვილი ბერძენის სამღვდელოებისა და ახლა ბიზანტიის სახელმწიფოს მხარდაჭერა, მართველთა მხარდაჭერა, ეს იქნებოდა ბუნებრივად ძალიან სახიფათო და მას შეეძლო მართლაც ეს პროცესი იქამდე მიიყვანა, რომ ათონის ივერთა მონასტერი, როგორც დღეს არის პრინციპში უკვე ბერძნული მონასტერი, ოღონდ ეს ცოტა მოგვიანებით ხდება, როცა ქართული სახელმწიფო კნინდება, მას ვეღარ პატრონობს, ვეღარ არჩენს, ვეღარ ახერხებს, რომ დაეხმაროს მატერიალურად, თანდათანობით უკვე ოსმალთა იმპერიის თქვა თანხმობითაც, ალბათ და მათი ხელშეწყობითაც, ეს კერა გადადის ბერძენთა ხელში და დღეს ეს მონასტერი უკვე ბერძნული მონასტერია, ხო? კიდევ გვინდა მაგალითად წავიკითხოთ ბარემ, შეგვიძლია გავეცნოთ თვითონ გიორგი მთაწმინდელის, ვთქვათ, მოსე გიორგი მთაწმინდელი როგორ აღწერს შექმნილ ვითარებას, რაზეც ახლა ვსაუბრობდი. ბერძენთა ხელყვეს ყოველთა ღონისძიებითა, რათა ქართველი მონასტრისაგან აღმოეფხვრათ, საბერძნეთის დიდებულნი და პალატისა წარჩინებულნი, პალატა სასახლეს ნიშნავს, ანუ საიმპერატორო კარზეა საუბარი, წარჩინებულნი ყოველნი მიდრგნენ და მრავალი შრომა და ჭირი ჩვენზედ მოაწიეს. თუ არა უფლის შემწეობა, დღეს არც ერთი ქართველი არა იპოვებოდეს ამ ვრცელსა და დიდებულსა ლავრასა შინა. აი ეს იყო ძირითადი მიზეზი, ამაც დააწერინა, როგორც ვთქვით, გიორგი მთაწმინდელს ეს ნაწარმოები. და მართლაც ბერძნებმა რამდენჯერმე ააწიოკეს ქართული მონასტერი და ისინი ცდილობდნენ ათონის დაუფლებასაც. ხა გადიეთ უფრო სხვა საკითხებზე, რომელიც ჩვენ სალექციოდან მეტარი დაკავშირებული, ეს გხლავთ ნაწარმოების განხილვა და მისი ანალიზი. პირველში გავეცნოთ შესავალს, იმიტომ რომ შესავალში გამოთქმულია გიორგი მთაწმინდელის რამდენიმე საყურადღებო მოსაზრება და ამ მოსაზრებას ჩვენ ქვემოთ კიდევ უფრო დეტალურად განვიხილავთ. ჯერ წავიკითხოთ, გავიაზროთ, თუ რას ამბობს გიორგი მთაწმინდელი. კურთხეულ არს ღმერთი, რომელსა ყოველთა კაცთა ცხოვრება და მეცნიერებასა ჭეშმარიტებასა მისვლა ნებავს. მგონი ჯერჯერობით ყველაფერი გასაგებია. ღმერთი უმჯობეს და ყოველთასა განაწესებს, ღმერთი თითოულთა ჟამთა შინა ღირსთა და სათნოთა გამოაჩინებს, სარგებელად კაცთა ნათესავისა. ჩვენ შეგვიძლია
ავხსნათ, უფრო დეტალურად გავიაზროთ, უფრო კონკრეტულად გავიაზროთ აი ეს თვალსაზრისი გიორგი მთაწმინდელის, იმიტომ რომ ეს ჩვენ როცა საუბრობდით, რომ გიორგი მთაწმინდელი და საერთოდ ქართულ მოაზროვნეთა დასი არ ამხოლოდ მათი მოღვაწეობა იმით არის მნიშვნელოვანი, რომ მათ თარგმნეს, შექმნეს ლიტერატურა, გაამდიდრეს ქართული კულტურა, არა მხოლოდ აქ ამ რაოდენობას გულისხმობთ, აქ ამაზე არ არის მარტო საუბარი. საუბარია იმაზე, რომ ათონის ივერთა მონასტერი იქცა კერად, რა თქმა უნდა მარტო ის არა, მაგრამ ჩვენ ახლა ამ მონასტერზე გვაქვს საუბარი, სადაც იმ დროის ყველაზე პროგრესული ფილოსოფია, მათ პირველში რა თქმა უნდა ქრისტიანული საღვთისმეტყველო ფილოსოფიის კერად, და ეს იდეები, რაც აქ რომელთა შემუშავებაც და დახვეწაც და განცობაც აქ ხდებოდა, შემოდიოდა საქართველოში და იმ წიგნებ ნათარგმ წიგნებთან ერთად, რა თქმა უნდა, და მათი გაცნობა, იდეების გაცნობა უაღრესად პროგრესულ ხასიათს ზენდა თვითონ უკვე ქართულ კულტურასაც. ჩვენ როდესაც საუბრობთ რამ შექმნა ვეფხის ტყაოსან, გარდა იმისა რომ შექმნა, ვინ შექმნა, შოთა რუსთაველმა, რომ შოთა რუსთაველი იყო ტალანტი, გენია, რომ სტოროპოვარი და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა მეს მისი ნიჭის წყალობითაც, მაგრამ მარტო ეს არ კმაროდა საქართველოში, რომ არ ყოფილიყო შესაბამისი საფუძვლები, თეორიული, ფილოსოფიური საფუძვლები შემზადებული იმისთვის, რომ ეს ძეგლი, რომელიც მომდევნო რამდენიმე საუკუნით უსწრებს ეპოქას, მე-12, მე-13 საუკუნისას შექმნილიყო, სწორედ მე-12, მე-13 საუკუნეში საქართველოში, ну, მე-13 საუკუნე ითვლება, თამარის ეპოქა ითვლება, ვთქვათ, ხო, თუმცა თამარი მარტო მე-13-ში არა, მე-12 საუკუნის ბოლო, მე-13 საუკუნეში მეფობს. ჩვენ როცა საუბრობთ, რომ დავით აღმაშენებელი იმ დროისთვის კი არა, დღეისთვისაც კი უჩვეულო ტოლერანტიზმს, შემწყნარებლობას იჩენდა, ვთქვათ, არაქრისტიანი თბილისელთა მიმართ, და ჩვენ რა თქმა უნდა ხედულობაში გვაქვს მეფის დიდბუნოვნება, მაგრამ მარტო ესეც არა, თვითონ ამ დიდბუნოვნებას, ესეთ დამოკიდებულებას, ჯულშემწყნარებლობის ასეთ დონეს, სადაც რა თქმა უნდა გარკვეული წინაპირობა უნდა ქონოდა და ასე შემდეგ. ასეთი მაგალითები ჩვენ შეგვიძლია ბევრი მოვიყვანოთ, და პირველ რიგში ისიც ვთქვათ, რომ საქართველოში ქართული ქრისტიანობა, ესე ვთქვათ, თუ ეს არ არის ძალიან მცდარი ტერმინი, ყოველთვის გამოირჩეოდა, ქართული ეკლესია ყოველთვის გამოირჩეოდა ჯულშემწყნარებლობით. პირველ რიგში ისევ გვახსენდება, ვთქვათ, ის, რომ არამხოლოდ დავითის დროს იყო ესეთი შემთხვევები, არამედ შემდგომ პერიოდზე, მე-13 საუკუნის არაბი ისტორიკოსებიც განსვიფრებით წერენ, რომ ვთქვათ, თბილისში მათ იხილეს, რა თქმა უნდა, ქრისტიანული ძლიერი სახელმწიფოს დედაქალაქია, მუსულმანთა ისეთი მდგომარეობა, რომ თვითონ მუსულმანურ ქალაქებშიც კი ასე დაცული რიგითი მუსულმანის უფლება ვერ იქნებოდა, ხო? აღარაფერს ვამბობ ანტისემიტიზმზე, რომელიც ქართული კულტურისათვის საერთოდ უცხო რამ არის. ამ ყველაფერს ამზადებდა ის პროგრესული იდეები, რომლებიც იქმნებოდა მათ შორის პირველში ათონის ივერთა მონასტერში, აი მოღვაწეთაგან, რომლებზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, და ბუნებრივია ვრცელდებოდა საქართველოში, და ეს არა მარტო კულტურაზე, არამედ ქართულ მენტალობაზეც ახდენდა უაღრესად დადებით გავლენას, და მე აი ასეთი პროგრესული დამოკიდებულების თვალსაზრისის საილუსტრაციოდ მოვიყვანეს სწორედ გიორგი მთაწმინდელის აი ეს ნაწარმოები, მის გიორგი მთაწმინდელის ნაწარმოებში
გამოთქმული ეს თვალსაზრისი, რომელზეც ეხლა რომ დეტალურად მექნება საუბარი, თუ რატომ არის ეს თვალსაზრისი ასე მნიშვნელოვანი, ასე პროგრესული, უცხოდ პროგრესული იმ დროისათვის. მაშინ ასე რას ამბობს გიორგი მთაწმინდელი? ამბობს, რომ ღმერთს წადია ყოველი კაცის ცხოვრება, ცხოვრება საიქიოში და ცხონება უფასურად სააქაოში, ცხოვრება უკაცრავად და ცხონება საიქიოში. ხოლო ცხოვრების და ცხოვრების საუკეთესო გზა კი არის ჭეშმარიტების შემეცნება. დამოკიდებულება ასეთი, ანუ ასეთი პროგრესული, ასეთი ოპტიმისტური დამოკიდებულება იმ დროს მთლად გაბატონებული ნამდვილად არ ყოფილა. იმ დროს ხშირად იყო სხვაგვარი თვალსაზრისები, რომ ეს სააქაო ცხოვრება მართალია ღვთისგან შექმნილია, მაგრამ თითქოს შექმნილია როგორც სატანჯველი, როგორც გამოსაცდელი, თუ როგორ გაუძლებს ადამიანი ამ ტანჯვას, რომ ამ სააქაო ცხოვრებაში რაც უფრო განერიდები კარგს, ლამას, მშვენიერს, რომელიც თითქოს საცდუნებლად არის სპეციალურად მოგონილი და შექმნილი, მით უფრო დამშვიდებული შეიძლება შეხვდე, ვთქვათ, გარდაცვალებას და მით უფრო დაიმკვიდრო სასუფეველში ადგილი. რომ ცოდნა, მეცნიერება, განათლება შეიძლება გზა კი არ არის ჭეშმარიტებისა და ჭეშმარიტებაში, რა თქმა უნდა, ღვთის სიტყვა იგულისხმება გიორგი მთაწმინდელთანაც, ხო, ის უპირველესად არის ქრისტიანი მოღვაწე, წმინდა მამა ბერი, ხო? გზა კი არ არის ჭეშმარიტების შესამეცნებლად განათლება და ცოდნა, არამედ შეიძლება ეს უფრო გაცილებდეს კიდეც ამ ჭეშმარიტებას და უფრო მეტ ცდუნების წინაშე გაყენდებდეს. მე ვერ ვიტყვი, რომ ესეთი თვალსაზრისები ზოგადად გაბატონებულია მე-11 ან მე-12 საუკუნეში, მაგრამ ესეთი თვალსაზრისებიც არსებობს და ის საკმაოდ გავრცელებულია მთელ რიგ რელიგიურ თემებში, მთელ რიგ ტერიტორიებზე. ახლა აღარ დავკონკრეტებინ, თუ ამის დრო ჩვენ არ აგობს, მაშინ სხვაგვარი პარალელებიც უნდა გავაკეთოთ. თავისთავად გიორგი მთაწმინდელის დამოკიდებულება, ნუ გასაგებია საიქიო ცხოვრებისადმი, მაგრამ სააქაო ცხოვრებისადმი არის პროგრესული. ანუ მასში ის ხედავს ღვთის ქმნილებას, დიდებულ ქმნილებას და არა როგორც რაღაც გამოსაცდელ ისეთ ცუნებებით მხოლოდ სავსე გარემოს, რომელსაც თუ განერიდები, თუ არ მიიღებ, თუ დაგმობ, თუ იმ სილამაზით არ დატკბები, რასაც ღვთისგან შექმნილი ბუნება ქვია, ამით ფაქტიურად შენ საცდუნებელს განერიდები, ანუ ამით ფაქტიურად შენ უფრო მშვიდად წარსდგები, უფრო სასუფევლის წინაშე. ღმერთი მეორე დასკვნაც ძალიან მნიშვნელოვანია. ღმერთი აუმჯობესებს, მუდმივად ავითარებს მისგანვე შექმნილს. ეს შექმნილი არის ადამიანი, ეს არის კაცობრიობა, ეს არის ზოგადად სამყარო. ეს არის კიდევ მეორე გამოვლინება ოპტიმისტური ფილოსოფიისა, რომელიც კიდევ უფრო იშვიათი იყო იმ დროისათვის, რადგან უფრო მეტად ხდებოდა ქადაგება არა პროგრესისა, არა წინსვლისა, არა გაუმჯობესებისა, არამედ რეგრესისა. ქადაგება უფრო მეტად იმისა, რომ ადამიანები კი არ პროგრესს კი არ განიცდიან, არამედ თითქოს სილდებიან იმ პირველ საწყის, ღვთაებრივ საწყის, და ამით რაც ისეთ უსრულში მიექანებიან, რაც აუცილებლად შემდეგ ვთქვათ კატაკლებს გამოიწვევს, მეორედ მოსვლა საფუძველს შეომზადებს. ახლა მე თავს ვერ დავდებ ამ რთული საღვთისმეტყველო საკითხების უფრო კონკრეტულად ჩაძიებაზე და განზოგადებაზე. რა თქმა უნდა, გიორგი მთაწმინდელიც როგორც დიდი საეკლესიო მოღვაწე და მოაზროვნე, მისთვისაც მეორედ მოსვლა, მისთვისაც განკითხვა გარდაუვალი რამ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მისი აზრით ღმერთი აუმჯობესებს პირველ რიგში რას? არა ტექნიკას, ტექნიკური პროგრესი მაშინც იყო, მაშინ ვითარდებოდა ეს ტექნიკა საუკუნეებიდან საუკუნეებამდე, ახლა როგორც ახლა არა, წლიდან წლამდე რო ვითარდება. აქ არ გულისხმობს გიორგი მთაწმინდელი ასეთ გაუმჯობესებას, ის პირველში
მისის თავარი არის ზნეობის გაუმჯობესება, ანუ ის რეალურად აღიარებს ზნეობრიობის ადამ და ცალკეაღებული ადამიანის ზნეობრივი პროგრესის თეზის. Ну, в любом случае, მე ასე მეჩვენება, ასე ვკითხულობ მის ამ გამონათქვამს და ვთვლი, რომ ეს არის ერთ-ერთი უიშვიათესი დამოკიდებულება ამ საკითხისადმი იმხანად. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, გაუმჯობესებას ღმერთი ახორციელებს, უფრო სწორად, ამ გაუმჯობესებას, ამ პროგრესს ახორციელებს გამოჩენილი ადამიანი. და ეს გამოჩენილი ადამიანი არის არა გამოჩენილი თავისი ძალაუფლებით, ვთქვათ, უბრალოდ მეფე, თავისი ძალით, ძლიერებით, აი გმირი, ასეთ ჩვენ ესე უწოდებს. არამედ ეს არის ჭეშმარიტების შემეცნებელი ადამიანი, უბრალოდ რო ვთქვათ, სწავლული, განათლებული ადამიანი, რომელიც ამავე დროს შეიძლება იყოს მეფეც და ამავე დროს რა თქმა უნდა შეიძლება იყოს, ვთქვათ, გმირი რაინდიც, ხო, მაგრამ თავი ამ შემთხვევაში არის ეს, მისი თვისება იყოს სწავლული, განათლებული, ჭეშმარიტების შემეცნებელი ადამიანი. ჩვენ შესავალში თითქოს წამოვწდა და ვთქვი და როცა დავითის ისტორიკოს შევეხებით, კიდე უფრო ჩაუღმავდებით ამ საკითხს, მაგრამ მაინც შეგახსენებთ, როგორ უმზადებს ნიადაგს წინა პერიოდის, ვთქვათ, მე-11 საუკუნის ეს იდეა შემდგომი პერიოდის იდეებს. ყედულობაში მაქვს მე-12 საუკუნის ისტორიკოსი დავითისა, როცა იტყვის, რომ არამხოლოდ დავითმა, აი ამ უდიდესმა მეფემ, თუმეტეს მისთვის წარმოიდგინეთ, ხო, მისი ისტორიკოსია, მისთვის რამხელა პიროვნება დავით, არამხოლოდ დავითმა შექმნა ესეთი საქართველო ძლიერი, ერთიანი, გამარჯვებული, არამედ მეფე ბოლომდე ვერ მიიყვანს ამ საქმეს, თუ არ არის მხარდაჭერა ხალხისა, საზოგადოებისა და არ არის ხელშეწყობა გარემოებისა. ამ საკითხზე მოკლედ ჩვენ გვქონდა შესავალში საუბარი და ეს ჩაუთვალეთ დიდ პროგრესსა, დიდ პლუსსა დავითის ისტორიკოსს და უფრო დაწვრილებით მერე გვექნება თქო, მაგრამ აი როგორ გავს, ხო, როგორ გავს ესეთი დავითის დამოკიდებულება საკითხისადმი გიორგი მთაწმიდელის დამოკიდებულებას. ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ გვაქვს საუბარი ასეთი აზროვნების გავლენაზე შემდგომი პერიოდის ქართულ აზროვნებაზე და ჩვენ ეს მაგალითით შეგვიძლია გამოვიყენოთ. ჭეშმარიტების შემეცნებელთა ცხოვრების აღწერით კი ღმერთი ნების გადმოცემა ხდება. ანუ როგორ უნდა გაერკვეს ადამიანი, რომელიც ხო ვერ არის თლად ისეთი ჭეშმარიტების შემეცნებელი, ანუ თვითონ ვერ ახორციელებს ამ გაუმჯობესებას, ამ პროგრესს, ეს ხო რჩეულთა ხვედრია. როგორ უნდა გაერკვეს რა არის ღმერთის ესე ვთქვათ ნება, როგორ განვითარდეს საზოგადოება, რას მიბაძოს, როგორ გააკეთოს. აი ასეთი ადამიანების სახით უნდა აძლევს ღმერთი მაგალითს, ის თვითონ არერევა რა თქმა უნდა ადამიანთა ცხოვრებაში, ეს იქნებოდა ერთ-ერთი მთავარი დოგმატის ქრისტიანობისა, ხაზის გადასვლა ნების თავისუფლების დოგმატისა, მაგრამ ღმერთი ასეთი ადამიანების მოვლენებით აუმჯობესებს ცხოვრებას ერთი და მეორე, ასეთი ადამიანების ცხოვრების აღწერით მწერალი სხვა ადამიანებს, ვინც გაეცნობა მათ ცხოვრებას, აძლევს მაგალითს, თუ რა სწადია ღმერთს და როგორ ვის უნდა მიბაძოს, ანუ მისაბაც მაგალითს.